Tilamos fita ao pisão, está o prundi, da cor serredado. Está a reclamar, me dá a vida, está a ficar por de capa. E me dá a mexia. Não dá a vida, eu calas. Ah, uma grande de mim, dá a pele, a dar isso, a xixi, essa é uma missa. Vai ter um de W, eu calas. Vai ter um de W, de magazia, xixi. Também um de W, de sacatelo, postas. Tam rolo, dá a mesmer. Ne kursas va. Მხოლოდ ამ მხოლოდ ამის მე შევდებრა შევჭამო რამე. რამე ტკბილი მინდა. ამ ცხვარივით. არ ვიცი შეიძლება ბრაუნი გავაკეთო. რეცეპტი რომ გაგიდეთ ის ბრაუნი. ესე იგი როგორ მომენატრა კარგი ინტერნეტი ვერ წარმოიდგენთ. სანამ ანუ სამ ჩვეულებრივი მომენტია ეს, საერთოდ არ ვაფასებ და ნუ მე რა ხო არის ინტერნეტი და საერთოდ მე ხო ეგრეა. მარტო ინტერნეტზე კი არა, ყველაფერზე, ანუ სანამ გაქვს არაფასებ. მე როცა ვიყიდა ჯეოსელის ულიმიტო ინტერნეტი. აი მაგის მე დავაფასე. ესე იგი ვიყიდე ჯეოსელის ულიმიტო ინტერნეტი ერთ დღიანი. ვაი მე როგორ დამტანჯა? თქვენ ხომ ვერ წარმოიდგენთ უბრალოდ. ესე იგი მთელი დღე წესიერად არ მუშაობდა. საღამოს იწყებდა მუშაობას, მაგრამ ფიშკა იმაში იყო, რომ საღამოს 9 საათზე, საღამოს 9 საათზე მქონდა ნაყინი და ანუ 9 საათზე გადიდა ვარდა ერთ დღეს 4 საათიანი იყო, ხო? ხო და ანუ როცა უკვე ამთავრებდა გადიოდა მისი ვარდა, მაშინ იწყებდა მუშაობას. ვერ დავდე ვიდეო, რომელიც დღეს დავსწავდი, ანუ ბათუმის ვლოგი დავდე და ბათუმში როგორ მივდიოდით, ეგ ვერ დავდე. ასევე ვერ დავდე გუშინდელი დილის ბოლო ვლოგი ჩაქვიდან, იმიტომ რომ მთელი დღე გუშინ ტვირთავდა, მთელი დღე და სახში რომ მოვედი მაშინაც და მოვედი თუ არა და დამატვირთა, მაგრამ ისეთი დაღლილი ვიყავი და ისე გვიანი იყო, არაფრის თავი არ მქონდა და ეხლა ამ ვიდეოს გადავიღებ დღევანდელს და დღეს გამოვა ორი დილის ვლოგი, მაგრამ ერთი იქნება გუშინდელი და ერთი იქნება დღევანდელი. აი ასე გამოვიდა ჩვენი ამბავი. ხო, კიდე ვერ გადავიღე ის ლამაზი ადგილები, რომელიც გადაღებაც მინდოდა თვითონ ჩაგვში და ვერც ქობულეთში, იმიტომ რომ ტელეფონი ერთი დამჯდარი იყო, ერთს მეხსიერება აქვს, ორს მეხსიერება აქვს სავსე. და წარჩვენა ის ვიდეოები, რომელშიც მეხსიერება აქვს სავსე, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ვიდეო ჯერ დადებული ატვირთული არ იყო. ხო და მაგრამ ეგ არაფერი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არაქვია, კიდევ უნდა წავიდე. ანუ ეს არ იყო ჩოქოჩუკი. ეს არის ყო, ასე ვთქვათ, ერთადერთი ჩემი ეს წასვლის მომენტი. ამიტომ ნუ მე რა არაუშავს, კიდევ დავალ მე გადავიღებ დანარჩენს, მაგრამ ესე იგი ასევე ძალიან დავაფასე, იცით რა. ტელეფონის კარგი კამერა. კამერა კი არა და ბატარეა. ესე იგი ძალიან მალე ჯდება, აი ეს ჩემი Samsung-ის ბატარეა და ფაქტიურად ისე რჩები. ამიტომ ეხა ახალ ტელეფონს რო ვიყიდი, ყველა ვარიანტში მინდა რომ ქონდეს დიდი ბატარეა, იმიტომ რომ დიდი ეკრანი რომელ ტელეფონსაც აქვს, თანამედროვე ტელეფონებს იმას ყოველთვის უფრო სწრაფად უჯდება ბატარეა, მაგრამ ანუ რა ვიცი, ანუ ისეთი მინდა, რომელსაც დიდხანს გაუძლებს შედარებით თავისი ეკრანის და შესაძლებლობების და მიუხედავად, იმიტომ რომ ანუ ჩემი საქმისთვის უზომოდ მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი, რომ შევძლო
რაღაც დროის, ანუ ერთი დღე მაინც, ანუ 24 საათი კი არა, ერთი დღე მაინც შევძლო რომ გადავიღო ამ ტელეფონით, მით უმეტეს თუნდაც დაჟე სხვა ფუნქციები არ შეასრულოს, ანუ ინტერნეტი თქვა სხვა ტელეფონიდან შევა, დავრეკავ ჩემს აკმებს სხვა ტელეფონიდან, ოღონდაც ამან შეასრულოს მთელი დღე ეს ფუნქციები, რომ გადაიღოს ნორმალურად და ასევე კონდეს დიდი მეხსიერება. ანუ ეხა ახალ ტელეფონებს ყველას დიდი მეხსიერება აქვს და ზუსტად ჩემთვისაა იგი, იმიტომ რომ ბევრ ვიდეოებს როიღებ, ანუ შეიძლება უცებ ვერატვირთო ან რაღაც და სასურველია რომ კონდეს დიდი მეხსიერება. ნაუშნიკის გარეშე ვიწერ და რა ვიცი, მე მგონი ახლა უბრალოდ ჩემი ლაპარაკი კარგად გაიზმა თუ გავუკეთებ მაინც. ხო, გავუკეთებ მაინც, რა ვიცი. ხო და აი ასეთი ამბავი ხა გაგაცინოთ კიდე. წამოვიღე ქვები ზღვიდან. ჩემი ეზოსთვის. ქვები წამოვიღე. პოტიში. ხო. და ეს მეგონა ნახეს ფრჩხილები რა დღეში მაქვს, ეხა დავიბანე და თმანახევრად სველი მაქვს, ჩემი თმანახევრად სველი როა მაშინ არის ასეთი გაფუებული ასე ვთქვათ, მაგრამ არ წავიშორელა კი, იმიტომ რომ ყავას რო ვსვავ იმ აცეტონს აქ მკვეთრი სუნი და ცხვირთან რომ მომდის ძალიან არ მსიამოვნოს, როცა ვჭამ ან რამე ვსვავ, შესაბამისად გადავწყვიტე რომ ჯერ ყავა გემრიელად დავლიო თქვენთან ერთად და მხოლოდ ამის მერე მივხედოთ ჩემს ფრჩხილებს და ჩემს საქმეებსაც. ანუ ვერ პასუხობდი ისე ხშირად კომენტარებს, ვერ დებდი ვიდეოებს ჩვეულ რეჟიმში და ამას ბუნებრივია რომ ძალიან განვიცდიდი. თუმცა აი დაუბრუნდი და გააგრძელდება ჩვენი ჩვეული რეჟიმი და რამე უნდა მოვძებნო შემდეგჯერზე რომ წავალ იმ პერიოდისთვის რომ აუცილებლად ნორმალურ რიტმში გავაგრძელო ფუნქციონირება იქ, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების უკვე ისეთი განუყოფელი ნაწილი გახდა ეს, რომ ვერც კი წარმომიდგენია ამის გარეშე უკვე შეიძლება ითქვას რომ ცუდად ვარ. კიდე მინდა აღნიშნო, ანუ ბავშვები რატო არ წაიყვანე კომენტარი იყო 2 და გუშინდელ ვიდეოში მე უპასუხე პირველ კომენტარს, ანუ როცა მე გუშინდელ ვიდეოში პირველ კომენტარს უპასუხობდი, მეორე კომენტარი დაწერილი არისო, მეორე დაწერა მე გი იცოდე რომ ეგ კომენტარი შენ არ გიხება, შენ თავზე არ მიიღო, მაინც მინდოდა რომ მეთქვა, იმიტომ რომ ვაფასებ მე ძალიან ჩემს ერთგულ გამომწერებს. ეხლა ნახავ რამდენიმე კომენტარს, რომელიც დამიწერეს, გობლინმა დამიწერა, მოგესალმები. პირველი კომენტარი ვარ, გასტრიმე ხოლმე, მაგარი იქნება თან სტრიმზე დაგისმევთ კითხვებს. ძალიან მაგარი იქნება, აი მაგალითად თუნდაც ასეთი ვიდეო, სადმე რომ მიდიხარ, აი ეხა დავდე ეგ ვიდეო და ძალიან მაინტერესებს რამდენი უყურებს და რამდენს მოეწონება, იმიტომ რომ ვიცი რომ ანუ არსებობს არხები, სადაც იმენა ხალხი უყურებს გზას, ანუ როგორ მიდის მატარებელი ან რამე ტრანსპორტი, როგორ მიდის შორმანძილზე და ხალხი უყურებს უბრალოდ ამას. და მაინტერესებს ანუ ჩემთან როგორი ნახვები ექნება. ძალიან საინტერესო და მე თვითონ ძალიან მიყვარს, როცა სადმე მივდივარ და ამას ვათვალიერებ, ანუ ამის გადაღება, ამის ყურება და ასე შემდეგ და რა ვიცი, აბა შეიძლება გასტრიმება სხვა დროს, უბრალოდ ინტერნეტი უნდა მქონდეს, კაი აქ ინტერნეტი მკვდარი იყო და უბრალოდ არ გამოვიდოდა სტრიმი, თორე ძალიან მაგარი იდეა, როცა სადმე მიდიხარ, ამას აჩვენებ პირდაპირ ეთერში და თანამდებო სტრიმა ფაქტ შეიძლება არ მომსვლია ეს იდეა და აი ამიტომ ამბობ ხოლმე რომ ეს ადამიანების ურთიერთქმედება არის ძალიან დიდებული და ბრწყინვალე რამე, ანუ მე მიჩნდება ისეთი იდეა რომელიც შეიძლება არც გამჩენო და იქ როგორც ამბობს ასინეთ ახო გახსოვთ დათა თუ დაშხეში ერთი თავი სხვა და ორი თავი თუ ერთი თვალი სხვა და ორი თვალი სხვა, მოკლედ რა, ერთი ადამიანი ორი ადამიანი ორი და როცა ამდენი ადამიანი გეუბნება სხვა და სხვა თავის არს, ეს ძალიან გეხმარება და თან ძალიან მოტივაციასაც გაძლევს და გიჩენს ახალ-ახალ იდეებს და აი ეს არის ძალიან მაგარი. ასე მეორე კომენტარი უწერია, მე ბათუმში არასოდეს ვყოფილვარ და ახლა შენთან ერთად დავათვალიერო. ძალიან მიხარია ჩემთან ერთად დაათვალიერე ბათუმი.
აუცილებლად წახვა, ცოტა პატარა ხარჯი როგორც ვიცი და აუცილებლად წახვა. და ნახავ, შენი თვალი ძალიან ლამაზია, ერთი დღე არ ყოფნით, ანუ ჩვენ უბრალოდ თვალი გადავავლეთ, შეიძლება ითქვა, სწორედ იქ მთელი თავისი საბაგიროებით, ღირსშესანიშნაობებით, მაკდონალდსებით და ყველაფრით, მოკლედ, ანუ მაკდონალდსი როარ გამომჩა, ვითომ მაკდონალდს ახლა თბილისში და იგივე არ არის, რაც ბათუმში. აი, აი, ვისაც უყარს საჭმელი, იმისი ამბავი. მაგრამ ძალიან ცოტა ადამიანია, მე მგონი ვისაც საჭმელი არ უყვარს. და ასე მგონი, რომ რაღაცნაირი უქიმური ადამიანები არიან ეგენი. როგორ შეიძლება საჭმელი არ გიყვარდეს? არ ვიცი. ასე მგონი, ეს ცხოვრების სხვა სფეროებზე აისახება ეგ. მე ლუჯიკო იაკომ დამიწერა, ნინი უმაგრესი გოგო ხარ, მე მომწონ შენი ვიდეოები, წარმატებები მიყვარხარ, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიხარია რომ მოგწონს და მადლობა რომ წარმატებებს მისურვებ და გიყვარვარ, ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი რაღაცა. და ძალიან მადლობს და მახარებს ხომ ეგეთი რაღაცეები. ძალიან დიდი მადლობა, აუცილებლად ყველა კომენტარს დავუყვები, სადაც რამე არის და ყველას ვუპასუხებ აუცილებლად ყველა ვარიანტში. და სხვა შეიძლება აი მაგასაც ძალიან გამიცდიო, კომენტარებს ვერ პასუხობ თქო. ხო. ბათუმი არის ულამაზესი, არ ვიცი, აი ხო, ნუ ნათქვამი ნათქვამია და ნანახი სხვა ნანახია და აი რომ ნახე, რა ვიცი. ახლა პირველად წავიკითხავ თქვენთან ერთად კომენტარებს. არა, გუშინ გადავავლე ზოგს თვალი და რასაც გული აქვს იმათ, მაგრამ არის ისინი, რომლებსთვისაც თქვათ თვალიც არ მომიკრავს და მოდი წავიკითხავ იმას, რომელიც გუშინ ნახე და ასევე წავიკითხავ იმას, რომელიც პირველად ხედა, რომელსაც მეგი მიქავა. ძალიან მაგარია, გიჟდები ზღვაზე, მაგრამ ცოტა მეშინია წყლის. ბავშვები რატო არ წაიყვანეს? აი ამაზე გითხარი მეგი, შენ არ გეხება თქო, იმიტომ არ წაიყვანეს ბავშვები, რომ ორი დღით ვიყავი წასული და ანუ გზაში ესე მოკლე დროზე, ანუ ბავშვები თორნიკე კი კარგად უძლებს გზას, მაგრამ ანდრეას ძალიან უჭირს გზა და შესაბამისად ძალიან ძნელია ბავშვები ორი დღით, ანუ ჩემი აზრით აზრიც არ აქვს უბრალოდ ამ ხალხსაზე წასვლას და აი რუსულიდან რაღაც კარგ ახალ კომენტარს ხედავ და თვალები გამირბის. რუსულიდან კალაიჭიშვილი მაპატია თუ გვარი არასწორად წავიკითხე. გამარჯობა, მოგესალმები. გამარჯობა ნინი, მე შენი გამომწერი ვარ. პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ უსაყვარლესი და ულამაზესი გოგო ხარ. მადლობა. ძალიან მახარისებ შენი ვიდეოების ნახვა. ხერთო. ამას არ ეხებოდა იქიან ხმები, რომ ისმის იმას ეხებოდა. ვისურვებდი ხშირად ნახავ ვლოგები შენს ახსნა და ასევე ვისურვებ მუკბანზე მაკდონალდის კრაფტი კოლექცია მიიღო წარმატებები. აუ შენ გაიხარე რუსულიდან. ესე იგი, კრაფტ კოლექციაზე რამდენი ხანია კბილი მიკაცკაცებს და მინდა რომ გავსინჯო და რატომღაც ვერაფრით ვერ დავადგი საშუალი და აი ეხლა აი ცი როგორი გადატვირთული დღეები მაქვს, ხო ჩაწავედი და რომ ჩამოვედი და მიგროვ და საქმეები და როგორც კი გამოვნახავ დროს აუცილებლად აუცილებლად გადავიღებთ კრაფტ კოლექციას, იმიტომ რომ არ გამისინჯო და ნარწყვები მომდის ძალიან მინდა და ვლოგებიც იქნება ძალიან ბევრი და გამახარე შენი კომენტარით და მადლობა. ფიქრია ტაბუაშვილმა დამიწერა, ისე მომენატრა ბათუმი და საერთოდ საქართველო. ორი წელი არ ყოფილხარ, ყოფილვარ საქართველოში, იტალიაში ვცხოვრობ. ამის ყურებაში საქართველოში ცხოვრება მომენატრა ასევე ჩემი ნათესავები. ფიქრია, ჩამოდი და გადახედე ის საქართველოს. საქართველო ულამაზესია, თუმცა იტალიაც დიდებული ქვეყანა. მე ძალიან მინდა იტალიაში წასვლა, დავათვალიე რომ ნახო. არ ვიცი, უზომოდ მინდა, უზომოდ, თუმცა რა თქმა უნდა ის იქ სადაც შობილ ხარ, გაზრდილ ხარ, ის არ კი არ გვისროლია ჩვენ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ჩვენი, სადაც ჩვენი ბავშვობაა, სადაც ჩვენი გატარებული დიდი დროა, იმ ადგილს სადაც ჩვენი სამშობლოა, იმ ადგილს რა თქმა უნდა ვერაფერი ვერ შეიძლება, რაც არ უნდა მაგარი ადგილი იყოს და ძალიან კარგად მესმის შენი. მარი მარიამი, მოგესალმები. ძალიან მაგარი ხარ, გიჟდები შენზე და აჭარულ ხაჭაპურზე. დიდი მადლობა, აჭარულ ხაჭაპურზე მეც ვგიჟდები. ღმერთო,
მობილ ლეგენდს მეც აღარ დავიცხებ თქო გძელი სახელი და ბევრ შეცდომას დავუშვებ წაკითხვაში არ გეცხინოს მოგესალმები. მე ზღვას რომ ხედავ სასიამოვნო გრძნობა მიპყრობს. კარგი ვიდეო იყო. მეც ანუ ზღვას რომ ვიპყრო. ზღვას რომ ხედავ სასიამოვნო გრძნობა კი რაღაც სხვა სამყაროში გადავდივარ, აი რაღაც ჯადოსნობა მეუფლება მაგას გიშდები. მაკ მიკი, მოგესალმები, მაგარი გოგო ხარ. ნინი გიშდები აჭარაზე და აჭარულზე ცომ გამოცდილ კვერცხიან კარაქია და სხვათაშორის მე კვერცხიანს არ ვჭამდი ხოლმე, სულ ვჭამდი უკვერცხოს და ეს იყო პირველი ჯერი, როცა ვჭამე კვერცხით და უფრო ნოყიერი იყო, ანუ უფრო მეტს ვჭამდი ხოლმე, ცოტა ხო ნახეთ რამდენი დამრჩა და უფრო მეტს ვჭამდი ხოლმე. კვერცხმა ბოლო მომიღო. Not kill. მოგესალმები. კარგ დასვენებას გისურვებო. მადლობა. კარგი იყო. ტკბილი იყო. რაღაცნაირად ავივსე ენერგიით. მე მგონი ცოტა გავირუჭე კიდევაც. და ასე მგონი რომ კანის უსხვანაირი ხდება ხოლმე ზღვის მერე. მიუხედავად იმისა, რომ ახლა ვიცი ფურონი მოყვება ამ ამბავს, ალბათ მე არაფერი არ მიხმარია კანის დამცავი, მზისგან დამცავი და ასე შემდეგ არ მიყვარს. რაღაცნაირად შორს ვარ ამ ყველაფრისგან და ადრე იყო რომ ვისმევდი ხოლმე ვითხიპნელი ბეურს ხანრას და სიმართლე გითხრათ, ვერანაირ განსხვავებას ვერ ხედავდი და ვერ ხედავ. ხო და კიდე იმ დღეს თამროს ვლოგი ჩავს და სადღაც გავრბოდი და მხოლოდ პირველ ნაწილს ვუყურე და თამრო მოგესალმები თუ ამას უყურებ შენ. არა, მოგესალმები ყველავარი ანჩი და თუ ამას უყურებ, ანუ აქ მინდა გითხრა ის მომენტი, რომ ეს მზისგან დამცავი თვალებს ასე თუ წვავ და არ ვიცი, იმიტომ სახეზე არასდროს არ დამისვავს, ანუ მხოლოდ ტანზე ვისვავდი ისიც ზღვაზე და ასე თუ წვავ და გიყურე თვალები რა დღეში ქონდა და გადავირიე. და მართალი ხარ, ჯობია თუ იხმარ ისევ შენი გაკეთებული იხმარო და ასევე გამახსენდა ის ამბავი ერთ-ერთ არ ვიწყვი სახელს ცნობილ ფირმას, რომ ქონდა პუდრი და საბავშვო პროდუქციას უშვებს და ანუ ქალმა უჩივლა დაუმტკიცა, რომ ღმერთმა ყველას აშოროს და გაუჩინა ცუდი დაავადება და რადგან წლების განმავლობაში ხმარობდა ამ პუდრს და მის საშუალებებს და ძალიან დიდი კომპენსაციის სახით, ძალიან დიდი ფულადი თანხა გადაუხადა ამ ფირმამ, როგორც მე ვიცი, ასე რომ ანუ მე ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც არ ხმარობ ესეთ კრემებს და იმებს და უპირატესობას ვანიჭებ, ან საერთოდ არ ვიხმარო, ან ძალიან ბუნებრივი საშუალება ვიხმარო, ის არის, რომ მე შინია ძალიან, რომ რაღაცა ცუდი შემადგენლობა აქვს და ანუ რაც დადებით კი არ მოიტანს, არამედ უარყოფით მოიტანს და ჩემი კანი უბრალოდ ბუნებრივ მდგომარეობაში როგორც არის, ეს ნუ არის ასე და იქნება ასე და შეიძლება გავაუმჯობესო რაღაც, მაგრამ ის არ მინდა რომ გავაუარესო, ამიტომ აი ამიტომ ასე ვარ. Shadowman, მიყვარს შენი ვიდეოები, მადლობა, მიხარია. ელენე კურტანიძე, მოგესალმები, ჩემო თბილო და ტკბილო. ძალიან მიყვარხარ, მეც ძალიან მიყვარხარ. კარგ დასვენებას გისურვებ. დიდი, დიდი მადლობა. ცნობის მოყარე მამონტი, აუ გიждები შენს ნიკზე. აი რა ვქნა, პროსტა გიждები რა და ყოველთვის როცა ვკითხულობ, מחალისებს და მაგიმებს. ჰარმონიულ, მშვენიერ, სასიამოვნო დასვენებას გისურვებ, ჩემო საყვარელო გოგო. აი კომენტარი ისეთი ტკბილი, თბილი, ლამაზი და დახვეწილი ქონდა. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა და გაკოცე შენ. ფოუ დაპერ, მაგარია. არ ვიცი, შენი კითხვაც დავიკითხე თუ არა, მაგრამ რაღაც მინდა კითხო. ვნახე, მე მგონი, შენი კომენტარი რუსულ ენაზე დაწერილი ორი გოგოა, რომელიც საჭმელების ვიდეოებს იღებს, ანუ რუსულ ენაზე. აიკა ემილი და ასკ ფატიმა და მაინტერესებს შენი კომენტარი იყო თუ არა, იმიტომ რომ ვიცი რომ ასაკით დიდი არ ხარ და რუსულად ქონდა კომენტარი დაწერილი ქვემოთ და რატომაც ვიფიქრე შენიყავი, შენიყავი თუ არა მითხარი. თუ ნახავ ამ ვიდეოს. Keta TV, მაგარი ხარ, მადლობა Keta. ლიზი ოსაძე, რა საყვარელი ხარ, მადლობა ლიზი, შენ ძალიან საყვარელი ხარ, აი ამ პატარა ერთიც ქნა ფოტოზე, ვხედავ მაგას. ლიკა, მოგესალმები ლიკა, ძალიან მაგარი ვიდეო იყო. ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ როგორ არ უნდა წავიდეს ადამიანი მაგ სამოთხეში. ზღვაზე ვგიჟდები, მაგრამ ცოტა მეშინია წყლის და კაფე ცეროდენაში სისუფთავე რამდენად დაცულია და იქნებ ცეროდენას მისამართიც და გვიწეროთ. ლიკა, როგორ არის იცი, რასაც მე ვხედავ,
ცეროდენაში, ну, შიგნით, რა თქმა უნდა, სამზარეულოში არ ყოფილა რარასდროს, მაგრამ რასაც მე ვხედავ მომსახურების დონეზე, შემიძლია ვივარაუდო, რომ არის კარგად სიზუფთავე, ანუ სიზუფთავეც ისეთივე დონეზეა, როგორიც სხვა რაღაცეები, თუნდაც მომსახურება, თუნდაც აი ხურდის დაბრუნება არის ზოგიერთ ადგილას შეხვალდა, შეიძლება ნორმალურად არც დაგიბრუნო, ხან კაპი-კაპი გიბრუნება ყველაფერს და რასაც დაუტოვებ შენ, იმას დაუტოვებ. ანუ დროც, ну, ძალიან ბევრი ხალხია ზოგჯერ და გიწევს ლოდინი, მაგრამ ძალიან დიდხანს, ძალიან დიდხანს არ გალოდინი, მაგრამ საჭმელი ყოველთვის, აი, რაც მე მიჭამი არ მახსოვს რამე რო იყოს უგემური. ზუსტად ვიცი, რომ არის აუ რა ქვია, ღმერთო, ამ წუთას ამომივარდა თავიდან ეგ ქუჩა. ხო, თქვი იქ, წინა ვიდეოში რამ დამავიწყა. მელიქიშვილი. მელიქი, აი, სუ მაქსიმღერაზე ვიხსენებ მელიქიშვილის გამზირი. მელიქიშვილზე არის 12-ა თუ 13-ა, ეგ არ მახსოვს, ანუ ზუსტად არ მახსოვს ნომერი, მაგრამ მელიქიშვილზეა. ესე იგი Google Maps-ზე რომ მიუთითო კაფე ცეროდენა, ანუ ამოგიგდებს, არის ზღვასთან ახლოს და გვერდზე აქვს ის დიდი პარკი ტბით, რომელიც წინა ვიდეოში იყო და კიდევ გქონიათ, აი, ფანტასტიკა, შოკოლადის ტორტი, ანუ თვალი ალუბალი, 4.5 ღირს, არც ისე დინაჭერია, მაგრამ ისეთი გემრიელია, პროსტა ისეთი გემრიელია, ვისაც უყვარს ალკოჰოლით დანამული შოკოლადის ტორტი, ალკოჰოლიანი თვალი ალუბლებით, ვისაც ეს უყვარს, ნუ ფანტასტიურია. ელენემ დამიხატა სმაილები თვალებში გულით და გულით. ამეც მიყარხარ ელენ და მიხარია შენი დანახვა. მაკა ლომიძე, მოგესალმები მაკა, რომელ ქალაქში ცხოვრობო? მე ვცხოვრობ თბილისში. ანანო ანიჩკა. აბა ქობულეთში ჩამო, აქ უფრო კაი, აქ ცხოვრობ და ვიცი. აუ, ჩემო ლამაზო გოგო, ესე იგი ჩემთვის საქართველოს ზღვისპირეთში ქობულეთი არის ყველაზე მაგარი და შეუდარებელი. ახლა გეტყვით რატომ. მე ვთვლი, რომ ქობულეთს რომ აქვს ზღვის სანაპირო, ასეთი არ აქვს არცერთს. იმიტომ რომ ბათუმში, ასე ხო მიდიხარ და მე უცებარი ჩასავარდნი. ჩაქვშიც ასეა დაახლოებით. ურეკიც კაია, მაგრამ მე ქვიშა არ მიყვარს. და ქობულეთი არის ესეთი კარგი როვნი, სწორი თანაბარი სანაპირო, სადაც შედიხარ და არ ვარდებ. Ну, იქნება, რა თქმა უნდა, ეგეთი ადგილები, სადაც ვარდები, მაგრამ ძირითადად. მერე ეს ბულვარი და ამ ბულვარის გვერდზე რომ არის გაყოლებაზე ეს ტყესავით ადგილი, სადაც შეიძლება დაისვენო და იყო. აი, უბრალოდ ჭკუაზე არ ვარ, ისე მიყვარს ეგ ადგილი და მანდ ბოლოში თუ დასაწყისში მოდიან ხოლმე იმებით, კარვებით და ვაფშე იქ ძინავთ. და ძალიან მაინტერესებს, იცით რა, კარვებით რო რჩებიან იქ. ძალიან კაია, მაგრამ ორი რაღაცა მაინტერესებს. ერთი, ვიმციცით, ვინმეს თუ ქონიათ გამოცდილება, რომ მიიღოთ. ერთი, თუ წვიმა, მაშინ რა ხდება? სავარაუდოდ ხო ჩამოდის ამ კარავში ეს წვიმა. და მეორე, ანუ ჰიგიენის საკითხებს როგორ აგვარებენ? ანუ კი, ზღვაზე იბანავთ, მაგრამ ადამიანს ხომ უნდა დაბანა, ვთქვათ, ფეხების გაპარსა, თავის დაბანა და ამ შემდეგ. ანუ არის ალბათ ადგილები, სადაც მიდიან იქ და ფულს იხდიან და იბანენ აბანო სპონჯში ალბათ. არ ვიცი, არ ვიცი როგორ აკეთებენ. იმიტომ მაინტერესებს, რომ ძალიან მინდა, რომ კარავი ვიყიდო. ძალიან მინდა. იმაში ვნახე დომინოში, რა, 60-50, 60 ლარები ღირს კარვები და ხა ძალიან მინდა კარავი მქონდეს და გავშალო ხოლმე. შეიძლება მე არც დარჩი და არც გავჩნდე, იმიტომ რომ ალბათ გული გამისკდება და მით უმეტეს ერთ ვიდეოში დოკუმენტურ ფილმში დათვებზე ნახე, რომ ადამიანს კარავში ეძინა და დათვი მოვიდა გარედან, აი ეს კარავი სპირში ჩაიდო ამ კაცის თავით და ზემოთ ასე და წაიღო და რო არ ყოფილიყვნენ იქ ახლობლები, ვაფშე ვერ გადარჩებოდა და გადარჩა დიდი შრამების ფონზე, მაგრამ მაინც ეგ ხომ ახსოვს და მეშინი, ანუ რეალურად დაცული არ ხარ და მაგაშტებია მანქანაში დაიძინო, მაგრამ ხო შეიძლება უბრალოდ დარჩე, ანუ გვიანობამდე დღისით იყოს ჩრდილი და მოკლედ თავში ძალიან მინდა რომ კარავი მქონდეს. და ანუ თუ ვინმე ფლობთ ინფორმაციას აი ამ კითხვებზე, რაც დავსვი, მითხარით, ქობულეთი ბრწყინვალეა, გუშინ ვიყავით ქობულეთში, მაგრამ ვერაფერი ვეღარ გადავიღე. გამოვლაზე, ვიბანავე ქობულეთში ასევე.
და შევედით იქ არის კაფე ედემი, რომელშიც იყო კლაუდინა ძალიან დიდხანს, აი უბრალოდ ძალიან დიდხანს. არ ვიცი რატო, შეიძლება იმიტომ რომ სეზონი არაა და ანუ ბევრი ხალხი არ ყავთ დასაქმებული ოფიციანტ კაც ერთი იყო მიმტანი, ანუ გოგო ერთი იყო და შესაბამისად არა ვიცი, შეიძლება მაგის გამო იყო და კიდე მე კიდე ვფიქრობდა პიქით უფრო მალე მოიტანე, რადგან ბევრი ხალხი იყო. ანუ ორი მაგი და იყო მარტო. და ესე იგი იმერული ხაჭაპური ქონდა, ფანტასტიკა, უთხელესი ცომი და უბევრესი ყველი, ძალიან გემრიელი და მწვადი. მწვადზე მოხდა ესეთი ამბავი, რომ ესე იგი იყო ღორის მწვადი, ჩვეულებრივი, ანუ 10 ლარიანი და 12 ლარიანი და მე ვიკითხე რა განსხვავება 10 ლარიანსა და 12 ლარიანს შორის და მითხრეს, რომ 10 ლარიანი არის გაყინული ხორცისგან და 12 ლარიანი ცოცხალი ხორცისგან და ჩვენ შევუკვეთეთ რა თქმა უნდა ცოცხალი ხორცისგან და მოიტანეს რა თქმა უნდა გაყინული ხორცისგან და როგორ გავარჩიე და მე მწვადის ექსპერტი ვარ, შეიძლება ითქვას ძალიან მიყვარს მწვადი. ანუ გავიზარდე როგორც ისეთ კახეთში, გაზდილი ვარ, ანუ ნამდვილ გავუყინავე ხორცის მწვადზე, ანუ ვიცი მისი გემო და ისე იმის გემოც ვიცი, როცა გაყინული ხორცი შეწვავ მწვადად და როგორი მშრალი, როგორი ესე იშლება რაღაცნაირად ბოჭკოებად და ანუ საერთოდ არ აქვს იმის ნახევარი გემოც არ აქვს და ეგრევე მივხვდი რომ იყო ეს გაყინული ხორცით, რომელიც მოგყვიდეს ჩვენ ახალ ხორცსა და ძალიან არ მომწონს, დიდი მინუსი ჩემგან აი ამ კაფე ედემ სამის გამო. არა და შარშან სეზონზე რო ვიყავი, ყველაფერი ძალიან კაი ქონდათ, შეიძლება ისევ და ისევ იმიტომ რომ უბრალოდ ეხა ხალხი არ არის და პროდუქტები შეიძლება არ შემოაქვთ ნორმალური ოდენობით. ანანომ დამიწერა, მე ბათუმში ვცხოვრობ. აუ ძალიან დიდი ბედნიერება. აიცი რა, შეიძლება ზამთარში ვთქვათ ვერ იბანაო ზღვაში, მაგრამ ესე მგონია რომ აი მთელი წლის განმავლობაში კიდაც თოვლი იყოს, ძალიან გამიხარდებოდა ზღვის ყურება და მგონია რომ ძალიან მაგარი შეგრძნება და მომენტია ეს. ნათია ჩანკვეტაძე, მიყვარხარ. მადლობა ნათია, მეც მიყვარხარ შენ და აი ყველა მიყვარხართ, ისე მიხარიხართ, რომ აი პოსტა ვერც კი წარმოიდგენთ უბრალოდ, ხო? და ეხლა აი ტვირთება ვლოგი გუშინდელი დილის და ცოტა ხანში ამას მოყვება, აი ეს დღევანდელი დილის ვლოგი და ну გამიგებთ, იმიტომ რომ სულ რო არ დამედო ის გუშინდელი ხოჯობია რომ დღეს დავდო ორივე, მე მგონი ჯობია. ხო. ხო და აი ასეთი ამბავია, კიდე ერთი ვიდეოა რომელზეც კომენტარები ვნახე, მაგრამ შეიძლება ყველა არ მაქვს ნანახი, არ ვიცი, აბა ვნახოთ. ეს წინა დღის იყო კიდევ და ფეცადე რომ მენახა და მეპასუხა დაჟე. აი ეს არ ანი აი ეს არ მენახავს. დავგულოთ ჯერ. აი შენს ვიდეოებს რომ ვუყურებ, ასე მგონია შენს გვერდით ვარ და თითქოს პირისპირ მელაპარაკები, რა მაგარია. მეც ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ ესე ჩემთან ხარ და პირდაპირ გელაპარაკებით და არა ის რომ ვზიარ და კამერას ველაპარაკები. არა, ანუ ეს ჩემთვის უკვე არის ცოცხალი ურთიერთობა და ეს უკვე სხვა საფეხურია პირადად ჩემთვის. არ უსმინო ვიღაც 13 წლის ღლაპის ნათქვამს და ჩემი აზრით ამაზე არც უნდა ლაპარაკობდე, იმიტომ რომ არ იმსახურებს შენაირი ადამიანისგან პასუხის გაცემას. კი, და არც გამიცია პასუხი. მე მომწონს ის, რასაც აკეთებ და როგორც აკეთებ, ამიტომ ვისაც მოგწონს და ასე სულ მოუთქმლად ველოდებით შენს ვიდეოებს, მათთვის გადაიღე. დიახ, ზუსტად თქვენთვის ვიღებ, უკვე როგორც მეგობარს და თან ძალიან ახლო მეგობარი ის ხარ ჩემთვის. პიესი, საინტერესო იყო ბათუმის ვლოგები ძალიან, იმედია კიდევ დადებ. ძალიან გამახარე, ძალიან საყვარელი ხარ, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. იცით რა, არიან ადამიანები, რომლებიც სულ მიყურებენ, ან საერთოდ ბლოგერებს უყურებენ სულ, მაგრამ კომენტარებს არ უწერენ. უყვართ კიდევაც, მაგრამ კომენტარებს არ უწერენ და აი მე მხოლოდ ახლა მას მერეაც მე თვითონ დავიწყე ვიდეოების გადაღება, მივხვდი თუ რა მხელა მნიშვნელობა აქვს იმას,
როცა აი ადამიანი გიწერს იმას, რასაც გრძნობს. რა თქმა უნდა, დადებით, ანუ მე არის მომენტები, რომ ვუყურებ ბლოგერს, შეიძლება რაღაც არ მომეწონოს. მე საერთოდ ჰეიტერი ტიპი სულში არ ვარ, შესაბამისად ეს არ მახასიათებს, მაგრამ თუ რამე არ მომეწონა, ხო? ანუ უმეტესად არაფერს ვამბობ და თუ ძალიან არ მომეწონა და იმ ადამიანმა იკითხა, ასე გავაგრძელო თუ არა, შეიძლება ვუთხრა, რომ აღარ გააგრძელო. ანუ მე არ მომეწონა, მაგრამ უმეტესად ხო არის უყურებ იმას, ვინც მოგწონს და გიყვარს და როცა შენ აზრს, შენ პოზიტივს, შენს გრძნობებს, შენს რაღაცებს დებ და უზიარებ, ხო, ეს არის უდიდესი რაღაცა იმ ადამიანისთვის, ასე რომ აი თქვენგან ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი რაღაცაც შეგიძლიათ რომ გამიკეთოთ, ეს ლაიქები, ეს კომენტარები, ეს ანუ როცა გრძნობ ამას სულში, თორემ მე ამას მეუბნები, იმიტომ რომ მე ეს მაბედნიერებს. დიდი მადლობა ამისთვის. ახმედ ცეცხლაძეს სახელით დამიწერა. მე ვცხოვრობ მაგბინებში, მე მარიამი მქვია, ვიცი მეოთხე სართულზე ვცხოვრობ. ვაიმე რა საყვარელი, შენ ის პატარა საყვარელი ბავშვი ხარ, შარშარო შემხდი? ანუ რომ ჩამოვედი მაშინ, ერთი ძალიან ლამაზი გოგო ბავშვი იყო ქვემოთ და მიყურებდა ძალიან თბილად და ტკბილად. მე მეგონა უბრალოდ ისე ვეცნობოდი და მე აქ დამიწერე კომენტარი, რომ ისო მე შენი გამომწერი ვარ და გიცანიო და აქ იყავიო. ძალიან საყვარელი ხარ, ძალიან საყვარელი ხარ და ძალიან მიხარია, რომ დამიწერე კომენტარი. შენ რომელ რამდენიმე სადარბაზოიანია ეგ სახლი და შენ რომელ სადარბაზოში და რომელ სართულზე ცხოვრობ? და კიდე თუ დამინახავ, მოდი და დამელაპარაკე, ძალიან გამიხარდება, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიტყვა ვიგზანი მაშინ როცა დამინახე და მე მაშინ არ ვიცოდი საიდან მიცანი. ძალიან საყვარელი ხარ. კი, მე მოსხე სართულზე ვარ. აი ასე. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ლამაზი თბილისური დილა და დაიწყება გიჟური დღე, სადაც ნინის თავზე აყრია უამრავი საქმე და ძალიან უნდა რომ ჩაიწეროს რამე გემრიელი მუკბანგი. და ვიცი რომ ეს სიტყვა სხვანაირად თქმა, მაგრამ ჩემთვის ყოველთვის მუკბანგად დარჩება და ყოველთვის მუკბანგს დავუწახებ. და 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 აუცილებლად უნდა გაჩვენოთ ის ქვები, რომელიც ჩამოვიტანეთ ზღვიდან. ეს ქვები უბრალოდ რალამაზებია. ყველა კიდე ვერ წამოვიღე, ისიც რამდენიმე ვაგდოვე. მთელი პლაჟის წაღება საპირე მგონი აქედანო. მაგრამ ანუ ესენი ჩემს ეზოს როგორ მოუხდება, იცით? თან ჩემოდნი ჩამოვიტანე, ეს ჩემოდანი არის პლაზმასი და მე შინოდ რომ გატყდებოდა ახალში, ესე რომ ავწევდი, მე შინოდ ყური მოძრებოდა და შიშის კანკალით ესე ფრთხილად ნაზად რამდენადაც შემეძლო იმდენად ნაზად მომქონდა. უნდა გაჩვენოთ. აი ეს გახსნილია, იმიტომ რომ ჩუსტები ამოვიღე ძილას და აი ეს ხელი არ წავალო თქვენთვის მეჩვენები. ნახეთ ერთი. ნახეთ რა ლამაზებია, და შეხედეთ რა სილამაზეა. ეს როგორ არ უნდა წამომეღო? ოჰ, ნახეთ. რამხელა პროსტა. აი. და ეს კიდე იცით რისთვის მინდა? ქვასანაყად, მაგრამ ისეთი მძიმეა, რა ვიცი, თუ დავძარი. ახლა წავიღოთ ეზოში, აბა სიცოცხლე. აბა წავიღოთ ეზოში. აი ეს წავიღოთ, აბა. აბა ნახოთ ერთი ჩემ ეზოს. რამდენად მოუხდება ეს? აი, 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 აი. წავიკეთხია. ანუ რამდენი ქვები? ნახეთ რამდენი ქვებია. მაგრამ აი ეს ხო სხვა არის, სადავდა სად? აი, აი ასე. ნახეთ.
ნახეთ რამდენი ქვებია. ნახეთ. აი, ჩავარდი. ჩავეფალი. ნახეთ უბრალოდ რამდენი ქვებია. მაგრამ ეს როგორი განსხვავებულია, просто შეხედეთ. აი, ჩვეულებრივი ქვები. და აი, ზღვის ქვა. ზღვის ქვა, ეს რამე განსაკუთრებულად გილას მინდა, რომ დავდო. საათაკტო. აი, ისინი ლამაზებია, ნახეთ. ხედავთ აქ ქვების სისუსტეს. ქვების სისუსტე როა აქ. ამ ადგილას. ნახეთ, პროსტა. ნახეთ, პროსტა ლამაზია. ეხლა ყოველს რო ჩამოვიტან, მე ნახეთ თქვენ. აი, სუსხანაირი, გამორჩეული, ულამაზესი, ულამაზესი. აი, ასე ჩემულამაზებოდათ კბილებო. ასე დიყა ჩვენი დღევანდელი დილა, ჩემი ლამაზი ყვავილებით და ნახოთ ჩვენი გარდენი უშკები, რომლებიც დაჭკნა და ახლები ამოვი, გაიშალა უფრო სწორად. აი, ნაკით. ნაკით. აა, რა სუნი აქვს ღმერთო. აი, აი, ასე. ხო. აი, ასე. ვისაც მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. ნელ-ნელა ეხა ჩემ საქმეს გავაკეთეთ და მე ნელ-ნელა ყველა კომენტარს ვუპასუხებ და მე ამ ვიდეოსაც და ანუ ჯერ დაიდება ეხლა სხვა ვლოგი, მე დაიდება ეს ვლოგიც და მოკლედ დღეს ყველა ვარენჩი თქვენ ამას უყურებთ. და დამრა მაგარია რა ბედნიერება ვიდეოს რო დადებ. დადებ და აიტვირთება. რა ლამაზია ესცა. არ ჩანს, არ ჩანს რა ლამაზია ესცა. არ ჩანს. არა უშავს. პაკა. გაკოცეთ.